Nu, ეს განცხადებები არის ჯერჯერობით, რა თქმა უნდა. Არ არის გადაწყვეტილებები, როგორც ჩანს, გადაწყვეტილებები მაინც იქნება კანონის მიღების შემდეგ, თუ ასეთი რამ მოხდა. Და რაღაც სანქციები იქნება, რაღაც ამერიკის მხრიდანაც, ევროკავშირის მხრიდანაც. Და ეს განცხადებები უბრალოდ რაღაცნაირად მიგვანიშნებს, რა სახის შეიძლება იყოს ეს სანქციები. რა თქმა უნდა, ევროპის საბჭო, ვინც საბოლოო ჯამში უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ну, გათვალისწინებს სხვადასხვა მოსაზრებას, სცენარს და ასე შემდეგ, მაგრამ ну, ჩვენ პრაქტიკულად ვიცით მენიუ. Ану ვიცით, რა შეიძლება მოხდეს და ვიცით, რომ ეს ყველაფერი არის შესაძლებელი, ანუ ხელშეუხებელი არც ერთი ჩვენი მიღწევა ბოლო შეიძლება ითქვას 2 ათწლეულის, ხო? Агар არის ხელშეუხებელი, ასე ვთქვათ, როგორც ევროპელები და ამერიკელი ამბობენ, ყველაფერი მაგიდაზე დევს. რას გადაწყვეტს ევროკომისია, ეს ბევრ სხვადასხვა ფაქტორზე იქნება დამოკიდებული, ჩვენ არ ვიცით, მაგრამ რაღაცა შედეგები, რომლებსაც ვიტკივნეული იქნება, უცებ მოყვება ამ საქმეს.